გახლავართ ლაშა ოსიფაიშვილი, პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგი. ჩვენ ვიმყოფებით კლინიკა რენიუ პლასტიკურ ქირურგიაში. ჩვენი ძირითადი მიმართულება გახლავთ პლასტიკური და რეკონსტრუქციული ქირურგია, ასევე ესთეტიკური მედიცინა, ფლებოლოგია და ტერფის ქირურგია. კლინიკა გაიხსნა 2025 წლის მარტში და მარტიდან მოყოლებული ვემსახურებით ზემო აღნიშნულ მიმართულებებს. კლინიკა დაკომპლექტებულია პროფესიონალი და ძალიან გამოცდილი კადრებით და საშუალებას ვაძლევთ პაციენტებს, დაინტერესებულ პაციენტებს, რომ მიიღონ ყველა ის სერვისი და მომსახურება, რაც ზემოთ ვახსენეთ, ეს იქნება პლასტიკური ქირურგია, რეკონსტრუქციების ჩათვლით, ფლებოლოგია, ტერფის ქირურგია, ესთეტიკური მედიცინა. კლინიკის აღჭურვაში უზარმაზარი წვლილი შეიტანა და დაგვეხმარა Four Hospitals-ი. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ. განსაკუთრებით იმაში, რომ ჩვენი მეგობრობა გრძელდება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ ეს ღვაწლი შეიტანეთ კლინიკის კეთილმოწყობაში. მე გახლავართ ეკა ბეროზაშვილი, რეანიმატოლოგ-ანესთეზიოლოგი და კლინიკა რენიუს ერთ-ერთი დამფუძნებელი დირექტორი. ჩვენი კლინიკის სრული აღჭურვა განახორციელა ფոր ჰოსპიტალმა. ჩვენ წლებია ვთანამშრომლობთ და მოხარული ვარ, რომ ეს ურთიერთობა გრძელდება კიდევ და საკმაოდ წარმატებულად. მოგესალმებით, მე ვარ ხატია, ფոր ჰოსპიტალსის სამედიცინო ავეჯი და აპარატურის მიმართულების ხელმძღვანელი. ამ კლინიკის აღჭურვა ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული პროექტია. ჩვენი გუნდი გამოირჩევა ბაზარზე მრავალწლიანი გამოცდილებით, რაც განპირობებულია ჩვენი პროფესიონალიზმით, სერვისით და სანდოობით.